მომეტადინდა წარმოდგენილი ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში, ისეულობით მმართველობით ორგანოებში. ჯერჯერ რომელიც სამწუხარო სტატისტიკა ისეთია, რომ მატერიალურ დაინტერესებას ამეტანზე ნამდვილად ვერ თავაზობ. ამიტომ ეძებთ ისეთ მოტივირებულ ხალხს, ვისაც ჯერ ამ საქმეს და ალბათ გამოისურვებს ამ ფულში გაწევიანებას, თუმცა არდაგოძელი თუ არ შეგეხვეწებით. ხო, არა, არავის არ შეგეხვეწებით, ვისაც ვერ გამიგეთ, ხო არდაგოძელი ჩვენ თუ არ შეგეხვეწებით. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ჩვენ ეხა ასეთი ქართა გრუპების ჩამოყალიბება, რატოღაც მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. Marto, calakpskia, sofra do pomnișnulovani, amitor, calakpskia, sofra do pomnișnulovani, calakpskia, sofra do pomnișnulovani, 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 საკუთარი ნების გამოხატვის მეტი პერსპექტივა და ასეთი კლუბებში ჩართულობა არის ძალიან კარგი. ხშირ შემთხვევაში ჩვენ პაკესელი, ჩვენ გვაქვს ესეთი კლუბები და სხვათაშორის ძალიან ხშირ შემთხვევაში გვიწევს პრობლემების გადაჭრა, ოჯახური ძალადობა არის, გაყარა, შერიგები ქონია. Mere monitoringis ჯგუფები იგზავნება, გამოწევთ ამ მონიტორინგის ჯგუფით იმ ოჯახ შერიგებულ ოჯახებში თუ რა სიტუაცია, მოწესრიგებულია თუ არ არის მოწესრიგებული. ეს იდეა გაჩნდა დაახლოებით 2-3 თვის წინ. დაგვიბადა ესეთი იდეა, რომ ცენტრებისთვის შეგვეძინა რაღაც ახალი ფუნქცია. Გარდა იმ ფუნქციისა, რომელსაც ყოველდღიურად ძალიან აქტიურად ასრულებენ ჩვენი ცენტრები და იქიდან გამომდინარე, რომ მიგვაჩნია საქართველოში არის ამის დიდი საჭიროება, ესე ვთქვათ, რომ ქალებს მიეცეთ მეტი საშუალება თვითრეალიზაციის, გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ ცენტრებთან ჩამოგვეყალიბებინა კლუბები. პირობითად შეიძლება ვთქვათ, რომ ქალთა კლუბი არის ძალიან პირობითი სახელწოდება, ანუ არ გვინდა ეს ქალები შემოიზღუდოს, მხოლოდ ამ კლუბების წევრობა, ესე ვთქვათ, დიდი სიამოვნებით მივიღებთ მამაკაცებს ამ კლუბის წევრებად, ბევრ შეხვედრებს მამაკაცებიც დაესწრნენ ჩვენთან, მათ შორის თელავსაც თქვენ თუ ჩაქტლით და მიგვაჩნია, რომ ეს არის სწორი მიმართულება. ჯერჯერობით მოასწარეთ 7 კლუბის ჩამოყალიბება, 7 ცენტრში ვიყავით, კიდე გვაქვს დარჩენილი 3 ცენტრი. და უკვე როდიდან დაიწყებს ოფიციალურად, როგორც კლუბის ფორმატში ეს ერთობა ადამიანების ფუნქციონირება? ჩვენ ფიქრობთ, რომ მაინც მთელი ზაფხული მოუნდება ჩამოყალიბებას, დაღვინებას, ესე ვთქვათ, ყველაზე მოტივირებული ადამიანების გამოვლენას. დაახლოებით 2-3 შეხვედრა მოესწრება ალბათ სექტემბრამდე და შემდეგ უკვე სექტემბერში ფიქრობთ, აი ეს ბირთვი, რომელიც შეიკრებება, გადავამზადოთ, ესე ვთქვათ, და ტრენინგები დავარქვათ ამ ღონისძიებას, ჩავატარებთ რამდენიმე დღიან ტრენინგს მათთვის, აღჭურვათ იმ საჭირო უნარებით და ცოდნით, რაც აუცილებელია მათთვის, რომ ეფექტურები გახდნენ, ამათ აქტიურები, ამათ ეფექტურები. და რა იქნება ამოცანები, მიზნები, პროგრამა აი ამ კლუბებს? ჩვენი კლუბის ამოცანა არის ზოგადად შეუწყოთ ხელი გააქტიურებას საზოგადოების ზოგადად და კერძოდ ქალბატონების, თუ ესე ვთქვათ, არის ისეთი შემთხვევა, როდესაც ქალბატონებს ვთქვათ, სურვილი აქვთ გააქტიურებას, მაგრამ გარკვეული უნარები ცოდნაკლია, ამ თვალსაზრისით ზუსტად ჩვენ აი ამ ნიშას ამოვავსებთ, დავეხმარებით მათ ამ ცოდნის შეძენაში, რომ გახდნენ უფრო აქტიურები თავიანთივე პრობლემების მოგვარებაში, მათ საზოგადოებას, მათ თემს, რა პრობლემებიც აწუხებს, რომ ამ პრობლემებზე იმუშაონ, თუნდაც ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებთან, თუნდაც გამგეობის დონეზე, თუნდაც ზოგადად თავისუფლების დონეზე, რა ვიცი. Აგრეთვე ძალიან გვაინტერესებს ახალგაზრდობის მიმართულებით თუ იმუშაოთ ახალგაზრდებთან, ესე ვთქვათ, როგორც გოგონებთან, ესე ბიჭებთან, მათაც ჩავტაროთ გარკვეული, იქნება ეს რაღაც თამაშობების სახით თუ მოდელირების აქტივობები და რომ ბავშვობიდან პატარა ასაკიდანვე ამ ბავშვებს გაუღივდეთ, ესე ვთქვათ, იმის შეგნება, რომ როგორც ქალი, ისე მამაკაცია ეს თანასწორი, ქალსაც ისევე შეუძლია მიაღწიოს ხელმძღვანელ თანამდებობებს, თუნდაც როგორც მამაკაც მიიღოს გადაწყვეტილებები და ხშირ შემთხვევაში და არანაირად ეს არ იყოს შეზღუდული თავისი სქესით.